მოგესალმებით. ეს გახლავთ ვიდეოლოგი კაი საკითხავი. დღევანდელ ჩანაწერში მე მინდა გესაუბროთ ჯერომ სელინჯერზე, ამერიკელ ავტორზე, რომელიც მე-20 საუკუნის დასაწყისში დაიბადა ნიუ-იორკში. სელინჯერი ადრეულ წლებშივე წერდა ნოველებს, მოთხრობებს და აქვეყნებდა კიდეც, მაგრამ შემდეგ მეორე მსოფლიო ომში მოუწია წასვლა და როდესაც მეორე მსოფლიო ომიდან დაბრუნდა სამშობლოში, აი მაშინ მოხდა მის ცხოვრებაში და მის შემოქმედებაში გარდამტეხი ეტაპი, როდესაც მან დაწერა თამაში ჭვავის ყანაში. თამაში ჭვავის ყანაში არის პირველი წიგნი, რომელიც მე მინდა გირჩიოთ სელინჯერის გაცნობისას და ბევრი რამის თქმა შეიძლება ამ წიგნზე. პირველ რიგში იმის თქმა, რომ კითხვების ერთ ნაწილს ძალიან უყვარს თამაში ჭვავის ყანაში, ხოლო მეორე ნაწილისთვის გაუგებარია თუ რატომ არის ესეთი მნიშვნელოვანი ეს წიგნი. სწორედ მათ მინდა ვუთხრა, რომ ეს წიგნი არ არის რაღაც ექშენ წიგნი, არ არის სიყვარულზე, ტრაგიკომედიაზე, სიკვდილზე და ასე შემდეგ. არამედ ეს წიგნი არის უფრო სხვა თემის და სხვა საფიქრალის წიგნი. თითოეულ ჩვენგანზეა ეს წიგნი. თითოეულ ჩვენგანს გქონია ცხოვრებაში სხვადასხვა მომენტები, როდესაც ყოფილა გარდამტეხი მომენტი, გარდამტეხი პერიოდი. ეს შეიძლება იყოს 2-3 დღე, შეიძლება იყოს 2-3 საათიც კი. და სწორედ აი ამაზე მოგვითხრობს თამაში ჭვავის ყანაში ჰოლდენ კოლფილდის პერსონაჟის 2-3 დღეზე. რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ პერსონაჟისთვის არის გადამწყვეტი მომენტი, რადგან ის თინეიჯერობის ასაკშია, გარდატეხის ასაკშია, აღარც ბავშვია, გულუბრყულო ბავშვიც აღარ არის, თანათან უკვე ფიქრდება რაღაცებზე და ხვდება რაღაცებს, მაგრამ არც დაღვინებული და ზრდასრული ადამიანი ჯერჯერობით არ არის, ასე რომ ეს 2-3 დღე მის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი რჩევა იქნება, როდესაც წავიკითხავთ თამაში ჭვავის ყანაში, გავყვეთ ამ პერსონაჟს, ასე იგი მივყვეთ, ვიკაიფოთ მასთან ერთად და შეიძლება გავუგოთ კიდეც და საკუთარი თავიც აღმოვაჩინოთ, რადგანაც ჰოლდენ კოლფილდი თითოეული ჩვენ ვართ. გარდა იმისა, რომ შეიძლება საკუთარი თავი ვიპოვოთ და ინდივიდუალურ დონეზე დავიყვანოთ ეს პერსონაჟი, შეიძლება წარმოვიდგინოთ წიგნი როგორც გარდატეხა კაცობრიობის ისტორიაშიც. რატომ და სელინჯერი ამ წიგნს წერს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ, როდესაც სელინჯერი და იმ დროინდელი სალიტერატურო წრე და მსოფლიო წრე ხვდება, რომ რაღაც უნდა შეიცვალოს სამყაროში, კაცობრიობა რაღაცაზე უნდა დაფიქრდეს. სწორედ ეს გარდატეხის პერიოდი აქვს თითქოს აღწერილი ჰოლდენ კოლფილდის სახით, შეიძლება ითქვას კაცობრიობის გარდატეხის პერიოდიც გია, რომ ომები და ეს ძალადობა რამდენად უნდა მორჩეს და უნდა დავფიქრდეთ და გავიყურსოთ რაღაც, გავინაბოთ ამ ფიქრში და დავფიქრდეთ ყველაფერზე, რაც ხდება ცხოვრებაში. და ცხოვრების მიზანი რა არის თითოეულ ჩვენგანის ცხოვრების მიზანი? ეს კითხვა ბევრჯერ გქონია თითოეულ ჩვენგანს, აი თამაში ჭვავის ყანაში ერთ-ერთი ხელსაწყოა, რომელიც შეგვახსენებს ხოლმე ამას, რომ დავფიქრდეთ რა არის ჩვენი ცხოვრების მიზანი. ხო, წიგნი იყო ძალიან სკანდალური, ალბათ მოგეხსენებათ, თუნდაც ის ფაქტი, რომ ჩეპმენი, ჯონ ლენონის მკვლელი კითხულობდა ამ წიგნს, როდესაც სანამ ლენონს მოკლავდა. და როდესაც ჩეპმენს კითხეს, თუ რატომ მოკალი ლენონი, ან თუნდაც რატომ კითხულობდი ამ წიგნს, ჩეპმენის პასუხი იყო, რომ პასუხები ეძებეთ სელინჯერის ამ წიგნში. ცხადია, ეხლა საქმე გვაქვს შიზოიდ ადამიანთან, შიზოიდური მოვლენების მოტარებელ ადამიანთან, მაგრამ მისი ეს პასუხიც დამაფიქრებელია, ხო, რატომ სელინჯერს, რატომ კითხულობს სელინჯერს და რატო არ კითხულობს სხვა ნაწარმოებებს, ამასთან დაკავშირებითაც მაქვს ჩემი პირადული აზრი, გაგიზიარებთ, მაგრამ რა თქმა უნდა ეს პირადული აზრია. მე-20 საუკუნის 80-იან წლებში უკვე გამოიკვეთა ის, რომ ის მუსიკოსები და ის ხელოვანები, რომლებიც დასაწყისში თანასწორობას, თანამეგობრობას, სიყვარულს ქადაგებდნენ, შემდეგ რატომღაც გადაიქცნენ ელიტის წარმომადგენლებად, რაღაც განყენებულ ინტელექტუალებად და მიუწვდომელ ღმერთკაცებად წარმოგვიდგნენ და ერთ-ერთ ავანგარდში სწორედ ჯონ ლენონი იყო. და შეიძლება ჩაპანმა ეს არაპატია ჯონ ლენონს და შეიძლება პასუხი ამიტომაც გვით რომ სელინჯერის წიგნშია და რატომ არის ეს
ამ წიგნში, იმიტომ რომ ვიცით რომ სელინჯერმა არის ის განსხვავებული ავტორი და განსხვავებული პიროვნება, რომელიც უარს ამბობს ელიტობის წარმომადგენლობაზე. სელინჯერი იყო ყველაზე გაყიდვადი მწერალი, ყველაზე პოპულარული მწერალი, მაგრამ ის უარს ამბობს პრესასთან ურთიერთობაზე, უარს ამბობს ამ სიმდიდრეებზე, უარს ამბობს ელიტაზე, კამერებს გაურბის და მიდის და თავისთვის იწყებს ცხოვრებას. ანუ სელინჯერი ვეუბნება, რომ ის გვიტოვებს შინაარს, ის გვიტოვებს შემოქმედებას და ჩუქნის ამ შინაარს და მას მეტი სხვა არაფერი არ უნდა, არ უნდა არც სიმდიდრე, არც ელიტა, არც კათედრები და არ უნდა ეს ამ წრეში ყოფნა, ასე ვთქვათ. ეს მხოლოდ ჩემი აზრია, რა თქმა უნდა. ხო, ამ წიგნზე სხვა ბევრ აზრსაც მოისმენთ, რა თქმა უნდა, ამიტომ გადავიდეთ სხვა წიგნებზე, თუ რა შეიძლება გირჩიოთ, რომელი წიგნი წავიკითხოთ სელინჯერის შემოქმედებიდან. ეს გახლავთ ფრენი და ზუი. მე მინდა წაიკითხოთ სელინჯერის დაინტერესებულმა ადამიანებმა და მათ ვისაც მოეწონა თამაშჭროების ყანაში აუცილებლად წაიკითხეთ ეს წიგნი. ეს წიგნი მოგვითხრობს გლასების ოჯახზე. ფრენი და ზუი არიან და-ძმა. ოღონდ თუ თამაშჭროების ყანაში დიდ ძმასა და პატარა და-ზე არის, აქ უკვე ერთი თავის წარმომადგენელი და-ძმა არიან და ეს წიგნიც არის არა რაღაც ცხოვრებულ ომებზე და სიყვარულზე, არამედ ესეც არის ამ და-ძმის 2-3 დღეზე, მეტიც 2-3 საათზე, როდესაც ამ და-ძმის ურთიერთობაში კრიტიკული მომენტია, კამათობენ, ჩუბობენ, მაგრამ წყვეტენ აი ამ პერიოდში წყვეტენ ცხოვრების მიზანს, ცხოვრების იდეებს არკვევენ. აი ამ კამაში ჩვენ ბევრ საინტერესო ფრაზას ამოვიკითხავთ. ძალიან საყვარელი წიგნია. მე ძალიან მომწონს სუის ორიგინალური გადაწყვეტები თუ როგორ დაეხმაროს ფრენის და როგორ შეახსენოს ფრენის მისი ცხოვრების მოწოდება. თუ რა არის ფრენის ცხოვრების მოწოდება. მესამე წიგნი, რომელიც მინდა გირჩიოთ, არის 9 მოთხრობა. სადაც დამოუკიდია 9 ნოველა სელინჯერის. ამ წიგნმა მე გამაოცა იმით, რომ ამ ნოველების ნახევარში დაახლოებით სელინჯერი გვესაუბრება ქალის ენით. ანუ მთავარი პერსონაჟები არიან ქალები, ნარატივი არის ქალური და ძალიან გაოცნი, იმიტომ რომ სხვა ბევრი მწერალი მსოფლიოში ცნობილი მწერლები ძირითადად ქალებზე გვესაუბრებიან, ხო? მაგრამ აქ არის აი რაღაც ვირჯინია ვულფის სეული, თითქოს სამზარეულოდან ქალის შინაგანიდან წამოსული ფრაზები, წამოსული განწყობები და ამან მე ძალიან გამაოცა, იმიტომ რომ გამაოცა და კიდევ ერთხელ შემახსენნა სელინჯერის გენიაზე, რომ ეს არის უბრალო, მაგრამ ძალიან გენიალური ავტორი. ხო, კიდევ რა მინდოდა მეთქვა, მოკლედ აი ესეთი 4 ტომი არის გამოსული სელინჯერის მოყვარულებისთვის, მადლობა პალიტრაელს ამ წიგნების ესე გამოცემისთვის, ვისაც თამაშჭროების ყანაში გიყვართ, შეავსეთ თქვენი ბიბლიოთეკა ამ 4 მშვენიერი სელინჯერის ძირითადი ნაწარმოებებით, ხოლო ვის დაინტერესებული ხართ, დაიწყეთ კითხვა. და სულ ეს იყო დღეისთვის, მოკლედ რაც მინდოდა მეთქვა. კიდევ რა მოგიწოდებთ, რომ დააკომენტაროთ ჩემს ვიდეოებზე, გამოხატეთ თქვენი აზრი, რომელი მწერალი შეიძლება განვიხილოთ ერთად, ან თუნდაც სელინჯერზე, რომელი ნაწარმოები მოგწონთ, ან გიყვართ, ან გაინტერესებთ. და დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა. მომავალ შეხვედრამდე.